2022 წლიდან Solar Autos გუნდი დიდ ძალისხმევას ახმარდა BYD-ს საქართველოში ჩამოყვანას. ჩვენ ვართ მეორე რანგის დილერი. ეს ნიშნავს, რომ უშუალოდ ბრენდისაგან ვიღებთ უახლოეს მოდელებს შენჟენის ქარხნიდან. გვაქვს ორიგინალი ნაწილების მარაგი. ასევე ჩვენი გუნდის თანამშრომლები ყოველწლიურად გადიან გადამზადებას. BYD არის მსოფლიო მასშტაბის გიგანტი, რომელიც ბოლო წლებში ელექტრომობილების წამყვან მწარმოებლად იქცა. თავდაპირველად 2000-იანი წლებიდან მისი მთავარი პროფილი ბატარეების წარმოება იყო, ხოლო 2010 წლიდან ამერიკელი ინვესტორის ვორენ ბაფეტის ინვესტიციის შედეგად BYD-მა დაიწყო სწრაფი ზრდა და 2019 წლისთვის გახდა ჩინეთის ნომერ პირველი მწარმოებელი. 2023 წლისთვის კი ელექტრომობილების გაყიდვებში ტესლასაც გადაასწრო. BYD-ს წარმატების საიდუმლო რამდენიმე ფაქტორზეა დაფუძნებული. კონკურენტული ფასი, მაღალი ხარისხი, თანამედროვე ტექნოლოგიები და გამორჩეული დიზაინი. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ბრენდის დიზაინზე მუშაობს Porsche-სა და Audi-ს ყოფილი მთავარი დიზაინერი ვოლფგენგ იაგერი. ჩვენ ასევე ვიყავით პირველი კომპანია, რომელმაც სრულად წარმოადგინა BYD-ს სამოდელო ხაზი. დანერგა ელექტრომობილების სრული სერვისი ორიგინალი ნაწილებით. უზრუნველყო მომხმარებლისთვის სრულფასოვანი საგარანტიო მომსახურება და ასევე შექმნა ელექტრომობილების სრულად დაზღვევის პაკეტი ხელმისაწვდომ ფასად. Solar Autos კონცეფციაზე მუშაობა 2022 წლიდან დავიწყეთ, ხოლო ბრენდის ჩამოყალიბება მოხდა 2023 წელს. ჩვენი მთავარი მიზანი იყო ეკოსისტემის შეცვლა ელექტროფიკაციის გზით. სწორედ ეს გახდა ჩვენი მთავარი მამოტირებელი ფრაზა. Solar Auto მიზნად ისახავს გარემოს შეცვლას თითოეული ოჯახისათვის ელექტრომობილების საშუალებით. ამასთან ჩვენი ძირითადი სლოგანი არის Now Happening, ახლა ხდება. ჩვენი მიზანია საქართველოში ინოვაციების დანერგვა, რაც მოიცავს მოწინავე ტექნოლოგიების მქონე ელექტრომობილების ბაზარზე შემოტანას. სწორედ ამ იდეას ემსახურება BYD-სა და მისი ქვებრენდები Denza, Yangwang და Leopard. ასევე ჩვენ შევქმნით Solar Station-ი 100% ქართული მობილური აპლიკაცია, რომელიც მომხმარებელს უმარტივებს ელექტრომობილით გადაადგილებას. 2024 წლიდან აქტიურად დავიწყეთ სწრაფი დამტენების ქსელის განვითარება. აპლიკაციის საშუალებით მომხმარებლებს შეუძლიათ მოიძიონ უახლოესი სწრაფი დამტენი, მიიღონ რეალურ დროში ინფორმაცია და 20 წუთში დამუხტონ თავიანთი ელექტრომობილი ყოველგვარი შეფერხების გარეშე.